მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება საჯაროდ პოკერის კარტი. დიახ, არ მოგესმათ, პოკერის კარტი. პოკერის კარტი, რომელსაც თავისი მნიშვნელობაც აქვს და ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. როგორ და რანაირად, ახლა ვე უცბად აგიხსნით. აი მაგალითად მონეტების უფრო სწორად აგურის ტუზი, ხო? ტაროში იგივე კარტი, იგივე მასტი არის მონეტების ტუზი. ანდა ყვავების დამა. ტაროში არის ხმლების დედოფალი. კიდევ ერთს გაჩვენებთ. ჯვრების ტუზი, ტაროში არის კვერთხების ტუზი. აი ასე იკითხება. გარდა ამისა პოკერში ამას სხვა მნიშვნელობა აქვს, ტაროში სხვა მნიშვნელობა. მაგრამ ის მნიშვნელობა და ეს მნიშვნელობაც ერთად რო შევადაროთ, უკვე რაღაც ერთლიანობაში უფრო მეტი ინფორმაცია გამოდის, ვიდრე მარტო ტაროდან ან მარტო ამ კარტიდან. მოკლედ დავიწყოთ, ესე იგი, აი ამ ლურჯი კარტით განვიხილოთ წარსულის გზა გავლილი და წითელი კარტით განვიხილოთ მომავლის გზა, რომელსაც გაივლით. წარსულის გზა, რომელიც თქვენი ჭკუით გაიარეთ, თქვენი სცენარით, რა მოგიტანათ ამ გზამ თქვენმა ნაბიჯებმა წარსულში, რა მოგიტანათ, ვნახოთ. ანუ წარსული და მომავალი. ზოგადად წარსულს როგორ ხედავს, თქვენს წარსულს. ეს არის ემოციური გარღვევა, წარსულში იყო ემოციები, манипуляция აგრეთვე ვიღაცის მხრიდან, ნერვიულობა. ვნახოთ კიდევ რეები ჩანს. და მოვიდა კიდევაც აი ეს პიროვნება. ეს არის კარტში ჯვრების მეფე, ხოლო ტაროში კვერთხების მეფე. მამაკაცი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში იყო, როგორც საყვარლის სტატუსით. ეს არ იყო ერთ ოჯახად ყოფნა, თუმცა თქვენ გინდოდათ, რომ ერთ ოჯახად ყოფილიყავთ, მაგრამ არ გამოვიდა ადამიანთან. ეს ადამიანი ახდენდა თქვენს манипуლირებას, თქვენთან მიმართებაში იყო როგორც ენერგოვამპირი. ენერგიას იღებდა, შეიძლება გარკვეულწილად ეხლაც იღებს ენერგიას. აბა ვნახოთ, რამდენად არის ჩახსნილი თქვენ შორის ენერგეტიკული ძაფები. 10-იანის კვერთხები ამოვიდა. 10-იანის კვერთხები, ეს ადამიანი გასული ჩანს. თქვენ ბევრი ეცადეთ, რომ ეს ადამიანი შეგენარჩუნებინათ, მაგრამ გავიდა. ამასთან დაკავშირებით ქონდათ ცრემლი, ნერვიულობა, დეპრესია, მაგრამ გამოხედით. აი ეს შექმენით თქვენი ნაბიჯებით, ეს შექმენით თქვენი სურვილით, ეს თქვენი წარსული. ვნახოთ, რა მოგიტანათ ერთი ამ წარსულმა, ვნახოთ ერთი შევხედოთ. რა მოგიტანათ ამ წარსულმა? ამ წარსულმა მოგიტანათ მოლოდინი. ლოდინიც დააც და ელოდებით რაღაცა კარგი დადგება, რაღაცა კარგი მოვა, რაღაცა კარგი წამოვა ამ კონკრეტული პიროვნებისგან, მაგრამ არა და არა. ვნახოთ, აი არა და არა. არა და არ დადგა ის კარგი და ის მოლოდინი, რაც თქვენ გინდოდა ამ პიროვნებისაგან. ეს ვსაუბრობთ ჩვენ წარსულზე. ეხლა ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვიღაცაზე არა, ვიღაცა იტყვის, რომ რაებს ვლაპარაკო, პრეებს ვბოდავ და ასე შემდეგ. მაგრამ სხვათა შორის ამის თქმის უფლებას მაძლევს იცით? ისევ თქვენ მაძლევთ ამის თქმის უფლებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მესიჯები და SMS-ები მოდის, რომ საჯარო გაშლები რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Ну, რახან რეზონირდება, რეზონირდება. ძალიან კარგი, მეც ეს მინდა. მაგრამ მე ის უფრო გამეხარდება, რომ კარგი რაღაცები რეზონირდეს. გესმით, მაგრამ ეს არაუშავს, ეს წარსულია. ეს წარსულია და ეხლა ამის მერე მომავალზე რომ გადავალთ, აი ის მინდა, რომ კარგი რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. აი ეს ამოვიდა, თქვენი ფიქრები, ესე იგი ცდა და მოლოდინის რეჟიმი ხო იყო ამ პიროვნებისგან, რომ რაღაცა სიკეთე გინდოდათ ამ პიროვნებასთან ერთად, დაოჯახება, ბედნიერება და რაღაც. მაგრამ და ვერ მოიტანა ეს ბედნიერება. ბედნიერება მოუტანა მარტო თავის თავს თქვენთან ურთიერთობით, მაგრამ თქვენზე არ უფიქრი ამ პიროვნებას. იყო და გავიდა. აი აქ ჩანს კიდევ ყვავების ორიანი თქვენ. აი ეს არის ნამდვილი კარმული ურთიერთობა.
ტოქსიური ურთიერთობა, მაგრამ რომ არა დიდი სიყვარული თქვენ რა გაგაჩერებდა ამ პიროვნებასთან. სამიანის მონეტები ამოვიდა, სამყაროს შეძენა, სამყარო შეიძლება ითქვას გაძლებინებდათ ამ ურთიერთობაში და გაძლებინებდათ სიყვარული. სამყარო გიცავდათ. თვითონ აი ეს პიროვნება როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში, რა იყო, ვინ იყო, აბა ნახოთ. ხმლების ოთხიანი ამოვიდა, სხვადასხვაგვარად სევდა მოგიტანათ ამ პიროვნებამ. სევდა ფიქრი და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო უბრალოდ სამყაროს მიერი გაკვეთილი. კი ბატონო, სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელმაც გაიარა, გადავიდა წარსულში და დარჩით მარტო. დარჩით მარტო. ეხლა ჩვენ გადავიდეთ, მოდით აწმყოზე. ეს იყო წარსული. თქვენი სცენარი, თქვენი ნაბიჯების გადადგმით აი ასეთი წარსული გქონდათ. რა თქმა უნდა, თქვენი სურვილით. და არა მარტო თქვენი სურვილით, სამყაროს რომ არ ზდომებოდა, ეს არაფერი არ მოხდებოდა. სამყარომ გამოგიგზავნათ ეს ადამიანი, რაღაცა დაგანახათ თქვენ, აი ეს განგაცდევინათ, რაც განიცადეთ. იმისათვის, რომ თქვენ სულიერად განვითარებული ყავით, თითოეული განსაცდელი ჩვენ გვეხმარება სულიერ განვითარებაში. იმიტომ რომ ყოველი განსაცდელი გვასწავლის რაღაცას. რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს, რისი თქმა სურს სამყაროს ჩვენთვის. მშვიდობა ქონოდეთ ყველას. ჩვენი საყვარელი ადამიანები ყოფილიყვნენ კარგად, ჯანმრთელად და დანარჩენი არაფერი არ უნდა გაშინებდეთ. აბსოლუტურად არაფერი. იმიტომ რომ ყველა დანარჩენი, ხო? ეს არის უბრალოდ სამყაროს მიერი გაკვეთილი. შემდეგ მომავალი, მომავლის ნაბიჯები ვნახოთ ახლა. მომავლის ნაბიჯები აი ამ წარსულის ფონზე, რა ცოდნას მიიღეთ, გამოცდილებები და ასე შემდეგ, ვნახოთ ერთი რა ნაბიჯის გადადგმა შეგიძლიათ თქვენ და როგორ, რამდენად ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმა შეგიძლიათ სამომავლოდ. მომავალი. მომავალი. ემოციური გარღვევა, ნერვიულობები, ეს ყველაფერი არის დასუსტებული, შესუსტებული, იმიტომ რომ ნახეთ, ხმლების ტუზი ამოვიდა. ეს რომ აი ასეთ პოზიციაში ამოსულიყო, მაშინ გეტყოდით, რომ მომავალშიც რაღაცა გელოდება თქო, ემოციური გარღვევა. მაგრამ აი ასე ამოვიდა, ხო გესმით? ასე ამოვიდა, ასე რომ ეს დასუსტებულია, ეს ემოციები, ეს დეპრესია იყო თუ რაც იყო, რაც მოგიტანათ წარსულმა. ეხლა ამის მერე თქვენ გელოდებათ შეხვედრა. რაღაც სასიყვარულო შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან. შეიძლება თქვენ ჯერ არც იცნობთ ამ პიროვნებას, ეს პიროვნება ვითომ გაგვირდება, აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი. პიროვნება, ვიზედაც არის საუბარი. სამიანის კვერთხები, გზა ჩანს აქ. გზა ჩანს, ეს არის კარიერული გზა, თქვენი მომავლის გზა. გელოდებათ წარმატება, გელოდებათ ფინანსური სიძლიერე, გელოდებათ მატერიალური კეთილდღეობა, კარგი, კარგი მატერიალური კეთილდღეობა. ნახეთ ახლა რა ხდება, როცა ადამიანს ერთ რაღაცაში არ უმართლებს და უშვათ და ძალიან დიდი განსაცდელი აქვს მიღებული მერთი მიმართულებით, ხო? სამყარო რაღაცნაირად გამოუგზავნის ხოლმე ისეთ რაღაცას, რომ გააღიმებს, რაღაც ბედნიერად აგზნობინებს ხოლმე თავს ადამიანს. ეს სწორედ ის სიტუაცია, თქვენ გეძლევათ შანსი, როცა გზაზე გადიხართ, ეს არის კარიერული წარმატების გზა, ეს არის ბედნიერების გზა, ფინანსების გზა. მაინც ეს ფიქრები და ეს სევდა არგანებებთ თავს, რატომ? იმიტომ რომ თქვენს ნატურაშია თითქოს აი ეს სევდა ფიქრები და როგორ რაღაცა იცით, სხვათაშორის ნეგატიურ ფიქრებს ახასიათებთ ეს, რომ ერთი ნეგატიური რაღაცა გაგახსენდებათ, ხო? იმას კიდევ მოყვება მეორე, მოყვება მესამე, მეოთხე და რაღაც ერთ გუნდათ უკვე გაწვევათ, ხო? აი ეს რაღაცა თითქოს შეტევასავით მოდის, აი ეს ნეგატიური აზრები, რაც არ ახასიათებს პოზიტიურ ფიქრებს. სამწუხაროდ, პოზიტიურ ფიქრებს არ ახასიათებთ. აი სწორედ ეს ნეგატიური ფიქრებია, აი ეს ერთ გუნდათ რომ გვიტევს ხოლმე და დეპრესიაში გვაგდებს. ამიტომ ის ერთი ფიქრი წამოვა თუ არა, შეაჩერეთ. სტოპ, უთხარით და გააჩერეთ.
რომ მე იმას არ მოყვეს კიდე მეორე, მესამე, შეიძლება ბავშვობის ნეგატიური ფიქრები გაგახსენდეთ, შეიძლება იმისგან გაგახსენდეთ, აუ ვიღაცას ოდესღაც რაღაცა გაუკეთებია თქვენთვის, ისიც გაგახსენდეთ. მოკლედ, ყველაფერმა იცის წამოტივტივება ერთდროულად. ამიტომ ერთ ფიქრს რომ გააჩერებ, ხო, რომ დაასტოპებ, ის იქნება გაჩერებული, უკან დაიხევს. Და ამის მერე ეცადეთ, რომ წამოიყვანოთ პოზიტიური ფიქრები და მოიცვას თქვენი გონება პოზიტივმა. Და ეს პოზიტივი როგორ უნდა შექმნათ? რა თქმა უნდა, სცენარის დაგეგმვით. Იფიქრეთ მომავალზე, იფიქრეთ თქვენს წარმატებაზე, თქვენს კეთილდღეობაზე, თქვენს დაოჯახებაზე, შვილებზე, ოჯახზე, დედათ გახდომაზე. თქვენ ხო გინდათ, რომ დედა გახდეთ? ხომ გინდათ? ხომ გინდათ გვერდით ყავდით მეუღლე? ამიტომ ამ ყველაფერზე იფიქრეთ. აი ეს ყველაფერი, როგორც ვიზუალიზაცია, დაატრიალეთ თქვენს გონებაში და ნახავთ ვიზუალიზაცია. ფილმის სეკრეტი გინახავთ? საიდუმლო, ანუ საიდუმლო სეკრეტი რუსულად და საიდუმლო. ნახეთ, უყურეთ. მე მგონი ქართულენოვანიც არის. ანუ თქვენს ჩვენს ფიქრებს როგორ შეუძლია რეალიზება მოახდინოს ვიზუალიზაციის პრინციპით, აფირმაციების საშუალებით. ჩვენ შეგვიძლია რომ შევქმნათ სცენარი და აი ესეთი სცენარი დავიყენოთ მომავალში, როგორიც ჩვენს გულს გაეხარდება. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს ახლა ზღაპრულად აბსურდი. უნდა იყოს რეალობასთან ახლოს, ხო გესმით? რეალობასთან ახლოს თქვენი სურვილების მიხედვით. დაგეკმილი. კიდევ გავაგზავნოთ ახლა საუბარი თქვენს მომავალზე. თქვენ აღარ ხართ მეოცნებე. თქვენი ოცნება, მე მგონი, უფრო ვიზუალიზაციაში უნდა გადაიყვანოთ. მე მგონი, კი არა, გადადის. ვიზუალიზაცია, ოცნება ეს არის განუხორციელებელი, მაგრამ ვიზუალიზაცია ეს არის ცხადი, ეს არის რეალობა. ოცნება არის როგორ რაღაც, ეცით, რაღაცა არარეალურზე რომ ფიქრობ. არარეალურზე ის ანა ხდება, ანა ან არა, უფრო არ ახდება, იმიტომ რომ არარეალური არ არის ის თქვენი. მაგრამ ვიზუალიზაცია უკვე აი ნაღდი, ნაღდი აი თქვენს გულთან ახლოს რომ არის, უკვე თითქმის დაწყებული გაქვთ, ფეხი გაქვთ შედგმული და გინდათ რომ ეს რეალისტეს ეს ყველაფერი. აი ეს არის ვიზუალიზაცია. მომავლის თემა. ოთხიანის კვერთხების სურვილის ასრულება ჩანს. ოთხიანის კვერთხები ახლა რატო თქვი მე? ოთხიანის კვერთხები ეს არის ტაროში. კარტში არის ჯვრების ოთხიანი. ფინანსების გამოჩნდება სხვათაშორის სურვილი ფინანსებთან დაკავშირებით. გაქვთ ფინანსური რაღაც ისეთი შეჭირება? ხო და გექნებათ ეს მატერიალური კეთილდღეობა. მოდის თქვენკენ მატერიალური კეთილდღეობა. აი ხუთიანის მონეტების გამოჩნდა. ხუთიანის მონეტები და ამ ხუთიანის მონეტებთან დაკავშირებით, სხვათაშორის ფრთხილად იყავით, არავის არანდოთ თქვენი ფული. რაღაცა თანხას იგებთ თუ რაღაცა თანხას გამოიმუშავებთ, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ჩაგისაფრთეთ, ვინც იცის, ან ვისაც ეტყვით და უშვათ, რომ მე მაქვს ამდენი და ამდენი ხელფასი, მაგალითად, ან ამდენი ფული, არავის არ უთხრათ, თორემ ყისიერად ვიღაცა მოგადგებათ და გეტყვით, რომ მას ესხე. არასესხოთ, არავის არ მისეთ თქვენი ფული. აი გააფრთხილებთ, იმიტომ რომ შეიძლება დაკარგოთ. შეიძლება აღარ დაგიბრუნოთ და ეს ფაქტიურად უკვე დაკარგვა არის. საკუთარ ფულზე ადამიანი რომ დაიწყებს უკვე თხოვნას მევალესთან თუ მოვალესთან. მევალი თუ მოვალი? მოვალი. ხო, მოვალესთან რომ დაიწყებს საკუთარ ფულზე უკვე ახსნა განმარტების მიცემას, რომ ჩემი ფული დამიბრუნე რა, იმიტომ რომ ჭირდება ამაში, მორჩა უკვე, იქ დამთავრებულია საუბარი. ის ფულის მომცემი არ არის. აბა ნახოთ ახლა შემდეგ თქვენი პირადი საკითხებიც შევეკითხოთ. თქვენი პირადი საკითხებიც შევეკითხოთ და ასეთნაირად დავასრულოთ. ნახოთ აბა თქვენი პირადი საკითხები. სამომავლოდ თქვენი სცენარის მიხედვით აქ ამოხვედით თქვენ. განქორწინებული, ან ქორწინებაში ნამყოფი, ან ქორწინებაში მყოფი ქალბატონი, შეყვარებული, ყველა შემთხვევაში შეყვარებული ქალი. ვნახოთ სურვილი. სურვილი რომ იყოს ბედნიერი, ძალიან დიდი სურვილი. და სხვათაშორის ეხლა ამ ეტაპზე შეიძლება აი ასეთ ქალს, რომელიც არის უკვე დაოჯახებული, შეიძლება თქვენ უსიამოვნება ჰქონდეთ თქვენს მეუღლეს და ან თქვენს პარტნიორთან. აბა ვნახოთ რა ხდება. ეს გადაიზრდება. Ну, а რაღაცა ეს манипуляция, эмоციური გარღვევა, კი ბატონო.
შერიგება ჩანს შემოკარგო, ვისაც გაქვთ ახლა რაღაც ისეთი კონტრა თქვენს მეუღლესთან ან საყვარელ ადამიანთან, საყვარელ მამაკაცთან, სამყაროს თანადგომა, სამყაროს დახმარება და აგრეთვე მაღალი ძალებისგან მხარდაჭერა, რომ თქვენ შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა. ასე რომ შემოკარგებო, ძალიან მშვიდობიანი ინფორმაცია, როგორც წარსულში, ნუ წარსულში რაც მოხდა, მოხდა და მომავალზე ვამბობ, ძალიან მშვიდობიანი ისეთი თქვენი სცენარით სიარული და მოდით ახლა კიდევ რა შევეკითხოთ, იცით? აი დაუშვათ თქვენი სცენარით, რომ არ იაროთ. სამყაროს მიერ შემოთავაზებული სცენარი ვნახოთ აბა. სამყაროს შემოთავაზებული სცენარით, რომ მიყვეთ, შეიძლება ახლა დაგებადოთ, შეკითხოთ, როგორ უნდა გავიგოთ ახლა ეს სამყაროს მიერ შემოთავაზებული სცენარია თუ ჩემს მიერ გადადგმული ნაბიჯი. იცით რა არის? რაც თქვენი სურვილით ხდება, ის არის თქვენი სცენარი. ხოლო რასაც მინიშნებები და რასაც აი ცხოვრების დინება გიჩვენებთ, ის არის სამყაროს შემოთავაზებული. ნახოთ აბა ცხოვრების დინება, რასაც გთავაზობთ. ცხოვრების დინება. Ну, молодინის რეჟიმში ხართ, ელოდებით ბედნიერებას, თქვენ წილ ბედნიერებას, გაქვთ ამაზე ფიქრი და თქვენ გელოდებათ მართლაც სამყაროს მიერი გეგმა თქვენს მიმართ არის ფრიად კარგი. თქვენი ლოდინი ჩანს და ეს თქვენი молодინი დიდხანს არ დააყოვნებს, შემოდის თქვენთან დიდი ბედნიერება. 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტების მოიცავს მრავალმხრივ ბედნიერებას, მრავალმხრივ კმაყოფილებას. აქ შედის დაოჯახება, აქ შედის ბინის ყიდვა, ფუძე, ბინა, პარტნიორი, რა ვიცი, ყოველმხრივ გამარჯვება, გესმით, ეს იმდენად კარგი კარტია. ხო, ასე რომ შეგიძლიათ ცხოვრების დინებას მიყვეთ. მე მგონი თქვენ სცენარს ჯობია. თქვენ სცენარს ჯობს აი ეს სამყაროს მიერი შემოთავაზებული აი ეს გზა. მართალია ახლა ეს არ იქნება დაუშვათ ერთ კვირაში და ორ კვირაში, მაგრამ სანამ კი არა, სადაც აქამდე მოგიცდიათ, სადაც აქამდე მოგიცდიათ, კიდევ მოიცადეთ და მოვა აი ეს სიტუაცია. აი ეს სიტუაცია დადგება თქვენ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი მოწონება, შეაფასეთ ვიდეო. თითოეულ თქვენი მადლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეიძლება მათ, ვისაც მოგესურბათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. ჩავუსხდეთ, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მოკლედ, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.